Merhaba. Eka, şen tu gaxso, şen rugur gavitsen tertunayt. Me magalita tar maxso, mara me maxso sa momentebi. Gaxsos. Ay egre es momentebi ver. Ho, no eka qolts vitsodi, mera psepashuli vinari da qolaperi, mara. Mera maxso sitsi ro. Ertkhel me shen dagireke da dagireke rastan dakavshiri. Fond Yavnanashi iqo. Aha. Fond Yavnanashi iqo, fondias konda iget konserti, sadats 3 marti ar ari chveni dghi Fond Yavnanashi ro. Deda da şüylim gerodun ertat. Da kalbetonu Julia deşeni daytanqva Teona Jorbenadze mes maxsus. Da Teona mitxaro meo merabistan ise akhlo ara varo da daurekeo ra tkhovio ro ragatso. No da gibatonu mitke kha merabismet choridan vist es ari 2006 tseli memgoni 2006 tseli. Da mashe dagirek es tunda gaxsulis. Ki ara es rogor ar maxsus. Da is tunda gaxsulis shen ar mokhvedi. Ეგ ვერ მოვედი. არის, ვერ მოვედო და დედა შენი ყო პროპაგანდა დაწყედი, რომ იცოდი ვიცი. ჩემზე. ხო. იმიტომ ყველა მიუღერა ნიკარაჭულმა იმღერა დედამისთან ერთად. რა ვიცი, ბევრი იყვნენ იქნა. და შენ კიდე არ და ეგ იყო ჩვენი რაღაც ის პირველი ოფიციალური დაარაპარაკება. ხო, მაგრამ ეხა ყველაფერი წინა გვაქვს რა. ხო, ხო, არა, ყველაფერი წინა გვაქვს, რა თქმა უნდა, კაც. კავტონ ჯულიას მე ეხლა დიდი ხანი არ მომსვენია ცოცხლად, მაგრამ მისი ავე მარია მოისმენი. ეხლა ეს რაღაც სასწაულია რა, როგორც ის. ხო, ის პეტერბურგში ჩაწერილი ის ძველი კონცერტი, ხო? ძალიან ძველი, შავთეთრია ბიჭო. შავთეთრი, ხო, მაგარია. ჩემი დიდი სიყვარული გადაეცა. აუცილებლად, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბევრი რამ ვიცი კიდევაც თქვენ შესახებ, ბევრი რამ, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენი ქვეყნისთვის ხართ ლეგენდარული მომღერალი ლეგენდარული მელაპარაკებ თორემ შევწყვები ხო და რა ვქვია მე პირადად ძალიან მიყვარხარ და როგორც მუსიკოსი რა თავისთავად ხარ და როგორც მომღერალი და როგორც უფროსი მეგობარი და ბევრად არა სხვა ჩვენს ცოტათი უფროსი არა ცოტა არა ბევრი ცოტა მე ხარ ადრო გავ უფრო ნაკლები იქნო მე რო ვიქნები 120 შენ იქნები 110 რაღაც ეგრე და მე აღარ იქნება სწოვა ასე რა ვიცი ხო და მე მინდა რომ აქაც დავაფიქსირო ჩემი დიდი პატივისცემა და სიყვარული პაატა ბურჯულაძის მიმართ. მადლობა. როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ლეგენდარული მუსიკოსი და მომღერალი ჩვენი ქვეყნის რა და დიდი მადლობა ყველაფრისთვის რაც გაიგეთებია. კითხვაა რა, კითხვა რაღაცები კი ვიცი, მაგრამ აი ესტრადის, აი საესტრადო მუსიკაში თუ მოგისინჯავთ თქვენი ესე იგი. არა, ნუ ეხლა რა ვიცი. მე ძალიან მომწონს ესტრადო მუსიკა, მაგრამ ეხლა ყველას თავისი პროფესია აქვს. მე მაგალითად შეკითხავ მაქვს ეგეთი. მოგესინ შენი თავი წარმოგიდგენია როგორც საოპერო მომღერალი, იმიტომ რომ ხმის ხრივ ძალიან მაგარი ტენორი უნდა იყოს. ხო, მე ესე ვსწავლობდი. ყოველთვის დომებია ეგეთი რა. შეიძლება რჩევები ყოფილა რომ უნდა იმღერო შენ ლენსკის არია უნდა გამღერო ჟანა თოიძეს გეცოდინება კაპიტონი ჟანა ხო და მე ვსწავლობ თეატრალური სტუჩი რა და კაპიტონ ჟანასთან დავდიოდი ამ გაკვეთილებზე სახლში და უნდა იმღერო გადამეკიდე უნდა იმღერო და მე კიდე არ მინდოდა ეს რა ქვია არ საოპერო სიმღერა არაფრის სიმღერა არ მინდოდა იმიტომ რომ ახალგაზრდა ხარ და გინდა ქუჩაში ყოფნა ეს გინდა ეს გინდა და აი ესეთი ხო და რაღაც პატარ-პატარა მე ვსვეროდი ბატონი ზურა იყო ანჯაფარიძე კომისიის თავმჯდომარე ჩვენთან თეატრალურ ინსტიტუტში. შემოვშვი სეფაშვილი, შემოვშვი და შევედი რაღაცა რაღაც მიმღერე, რაღაცა. კიდე იმღერე, კიდეო მე უნდა იმღერე და ეხა უყურე მაქსიმუმს თუ დაიჭერ პურისფული გექნება ყოველთვის. ო, ეგ ისტორიკოა. შეკითხვა მოკ მაინტერესი. რადგან ჩვენ იმასთანაც გაქვს შეხება ოპერასთანაც და იმასთან ესტრადასთანაც. საერთოდ ყველაზე კარგი მომღერლად აი მომისწერ. აი თუ შეიძლება რომ შევარჩიოთ. აი საოპერო? არა, მნიშვნელობა. აი მოდი, ყველას კარგ მუსიკოს მომღერლად, აი მოდი ვთქვათ ესე. ხო, რა ვიცი ხა. Ну თუ ვიდა მარტო ცალკე ვიცი. არა, არა. საოპერო ვინ არის? მე ჩემი აზრით თუ ტენორებს ავიღებთ, მე მგონი დავემთხევა ჩვენი აზრები, ლუჩიანო პავაროტი იყო ერთ-ერთი 100%-ია, ხო. 100%. იმიტომ რომ ყველაფერი შექმნა, გარდა იმისა რომ შექმნა არაჩვეულებრივი ოპერის მომღერალი იყო, მან აი პოპულარიზება გაუკეთა ისეთ დონეზე აი საოპერო ხელოვნებას რომ გარდა მაგისა მართლა დიდი მომღერალი იყო, რა ვიცი მე ესე ქართულებში ესე ვცნობ აუ ამაში თუ დაემთხვევა ხე ჩვენი აზრი. არ აქვს მნიშვნელობა ტენორი იქნება, არა ტენორი იქნება. აი ყველაზე ხმავის კონდა იგაფიც. ეგეთი ლამაზი ხმა თქვენ რო გაქვთ? ოი, კაი, კაი. ბა, გეუნები ხა. თუ კაი, მე გამომრიცხე. თუ კი. აი ვინ იყო ყველაზე კარგი? თუ დაემთხვევა ჩვენი ისა, აი კარგად დაფიქრდი. რა ვიცი, აბა.
ყველაზე მდიდარი ხმა ვის კონდა ქართულ საერთო თელ საქართველოს მომღერლებს. ყველაზე მდიდარი? მდიდარი საოპერო მომღერლებს. ხო რა ვიცი, მაინც ბატონ ზურაბ სანჯაფარიძეს მაგალითად. ზურაბი იყო ძალიან დიდი მომღერალი, ყველაზე მდიდარი ხმა. და იყო რა აი ესეთი თან ქართველი მომღერალი იყო რა, რაღაც აი ქართულ არა? კი, კი. ქართულად მღეროდა. ბაშია ჩუქსაც ისე მღეროდა. ხო, როგორ მღეროდა? ისაც ისე მღეროდა. მე ჩემი აზრით, მე მგონი დავით გამგრეკელი. გამგრეკელი თავისთავად ხარ. ყველაზე მდიდარი და აი ესე ხორციანი ხო ქონდა მას რა. და მის შესრულებით, რა ვიცი, აბდულ არაბის არია და ის ქუთაისის სიმღერა. ეს ხო შეუდარებელია. ნამდვილად. ქუთაისო, ქუთაისო. არაჩვეულებრივი იყო, არაჩვეულებრივი. რა თქმა უნდა. და საესტრადოებში ხაზე ბევრია რა, ყველა ვიცი რა არის. იმდენად ბევრი კაი მომღერალი ყავდა, იმდენად ბევრი კაი მომღერალი. არა, ჩვენი არა, ნუ საზოგადოებრივი, საერთოდ ვინ არის? Ну, ეხა ეგ ჩემი კუმირი არის, სტივი ვანდერი. სტივი ვანდერი, ბეიბი. ხა. იყო და დარჩება, რომ ერთ-ერთ, რა ვიცი, ყველაზე დიდ არა მარტო მომღერლად, კომპოზიტორათაც. და აი ეს ყველაზე რთული აი ოპერის მომღერლობაში რა არის? აი ეგ მაინტერესებს. ყველაზე რთული. ვიცი რომ მოვლა რთულია, რეჟიმი რთულია, ვიცი ეს ყველაფერი. არა, ყველაზე რთული რა არის? ყველაზე რთული არის სცენაზე გასვლა. და რო გახვალ სცენაზე მე უკეთ დანატვირთი. ხო, მე აი ეს მომენტია რა, აი რო სანამ გადი რო ემზადები და პირჯას რო ეწერ და სულ როგონია რომ ხრინწი არ მოგივიდეს. ხრინწო ჩან წყალსო დალევ რაღაცა ეგ გადიხარ და სცენაზე რო ხარ უკე არ მოშ შე რო გეთავის მე უკე მიდი მე უკე თავის უფალი სასწაულია სასწაული რა ვიცი აბა რა გითხრა ახლა მე საერთოდ ოპერის მომღერლობა არ არის თქვათ ადვილი საქმე როგორ არის ადვილი ყოველთვის ხარ შენი ისა ნუ რა ვიცი ყველა რო ნუ სხვა შეიძლება ერთნაირად არის რა ყველა რო ისვენებს შენ მუშაო და ყველა რომ მუშაობ შენ ისვლი. შეუთავსებლობა. შეუთავსებლობა. ხო არა, ხშირად არის ხოლმე რა, ჩემს. და შენ რას ფიქრობ, აი რა უნდა გააკეთოს მომღერალმა ისეთი რომ არ მობეზდეს თავის მაყურებელს. ო, რა ვიცი. და ბევრი რამ არის სხვა შორის ამ ჟანრში, ამ ჩვენ ჟანრში ბევრი რამ შეიძლება გააკეთო ისეთი, რომ ის მაინც რაღაცა ბევრი დოგმატიკაა, ხო, საოპერო ჟანრში და არა, მე ჩემი ლექსი გიპასხო მაგაზეც მე, რომ ოპერები არ ძველდება. არა, რა თქმა უნდა, არ ძველდება. და სიმღერები ძველდება. სიმღერები ძველდება. ამიტომ რაღაც სუძიებაში უნდა იყოს, რომ სიმღერები ხო და უნდა შექმნა ისე უნდა შექმნა, რომ აი ესე დროშიც იყოს. დროს არ ჩამორჩეს, მისაღები იყოს ყველასთვის და გემოვნებიანი უნდა იყოს. ჩემი აზრით კიდე როგორ არის, იცი რომ როგორც ძველი დავიწყებული ანეკდოტი რო თავიდან რომ გაცინებს ხოლმე, რა იცი რომ დაგავიწყდება, აი ესე სიმღერები, დავიწყებული სიმღერების ამოღება შეიძლება რომ თავიდან მიიღოს სიამონება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ყველაფერი კარგად დავიწყებული ძველი არის ახალი. მაინც ესე გამოდის. ეხლა ჩვენ ხშირად იძახიან, რომ აი ამ ჩვენ ჟანრში მაგალითად ოპერაში ეგეთი რამე არ ხდება, მაგრამ ამ ჟანრში მოდი ისე ცოტა სიტყვას ვიხმარ რა, მაინც ჟარგონულს რა. ხალტურა არის ფონოგრამაზე პირისგან. ჩვენთანაც არის. არის ეგეთ ხალტურა გუნჩი. როგორ მუსიკა იყვარს ბატონობა და მოსასმენად. აი თქვა 500 ხასიათზე რაღაცა. რა როგორ მუსიკა? არა, მე სუბუქუმ სიგაცო, მაგრამ სხვა შორის მოსასმენად მე სიმღერა არ მიყვარს. მე მიყვარს უფრო რაღაც სიმფონიური მუსიკის მოსმენა. მარტო მუსიკა ხო? მარტო მუსიკა უნდა იყოს. იმიტომ რომ როდესაც სიმღერის ხმა გესმის, რაც არ უნდა იყოს ეს ესტრადა იქნება. მაინც იქახარ და მიყვები და აი სიმფონიური მუსიკის დროს, არა მარტო მუსიკის დროს, შეგიძლია იფიქრო შენ საქმეებზე, რაც გაქვს. მაინც ხეთ პროფესიონალურია. შენ ალბათ ეს ხარ, როდესაც ვიღაცა მღერის, კონცენტრირება გადადის იქეთ. რა მე თუნდაც რადიოში რომ მღეროდეს. კი, როცა ელაპარაკები ადამიანს, აი სიმღერა ხელს გიშლის. და სულ იქეთ უსმენდა რაღაცა. მერე, ეხლა კიდე ერთი რამე, ეხლა ადეკემბერს არის შენი კონცერტი. დიდი ხანია სცენაზე დიდი კონცერტი არ მიგეცია, ასეთი დიდი. აი ხანი გავიდა, კი. ნუ ეხლა შეიძლება თარ დამპატიჟო მაინც მოვა. არა, ეხლა ნუ. მაინც მოვა, მაგრამ
გამღერება ხო არ გიდა რომ მოვიდა და აი თუ ამეცადინე ცოტას მე იბატონო მე თანახმოვარ ეს ეგო დაიმსახურ ერთი ბილეთი შენ კონცერტზე და ბილეთები გააქვთ უკვე გააქვთ ბილეთები ხო და დიდი მადლობა დიდი მადლობა ისე რომ 10 დეკემბერს შეხვდებით მაშინ 10 დეკემბერს უნდა შეხვდეთ ამის თქმა შეიძლება რაღაც პროექტი გვაქვს მე და თქვენ ხო კი კი უნდა გავაკეთოთ შეიძლება გაიგოს უკვე მე მგონი იმ ფაზაში ვართ რომ აუცილებლად უნდა გაკეთდეს რაღაცა აუცილებლად მე სიამოვნებით ალბათ გამოგვივა რაღაც ერთ დუეტი რამე ვიმღეროთ ერთად შენ ცოტა ოპერისკენ გადმოიწევი მე ცოტა ესტრადისკენ და რაღაც საშუალო გამოგვივა საშუალო იქ მე რა ხა სანა დავიმშვიდობთ ერთმანეთს მე თხოვნა მაქვს ეგეთი რომ შეგეკითხო შენი წერა არის 5 წელი და როდის დაარსდა? 5 წელი დიდი ხნის კომპანია დაახლოებით 2012-ში თუ 2013-ში და ოჰო რაღაც დაზუგვასთან არის დაკავშირებული. აა ეხა მე მეც ამბახ ერთი შეკითხვა ეგრე არ არის. ესე იგი ხო რა სლოგანი აქვს 5 წელს მე მახსოვს. ой მე შემახსენე კარგად. დაზუგვასთან არის დაზუგვასთან ხო ხო თქვი მაგიდა მაგას გეუბნები. თუმცა აი ეს თხოვეს რომ შენთვის გადმომეცა რა. არა, მე ჩვენ ესე იგი უნდა გავცვალოთ. ორი ღამით სასტუმრო გიუანი. გიუანი, დიახ. მაგარი რაღაცა. აგერ. გავცვალოთ. ხელი ხელში დაიცემთ. ოპა. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ხოცეებს. მადლობა თქვენს. მაგრამ იმაში ღვინო შედისნე და? შევიყვანთ. ჰა? ღვინო შედის. ძალიან კარგი. ღვინო თუ შედის, მოგივარ. უღინოთ არ წავიდეთ. ა? უღინოთ. უღინოთ არ ვიდიოთ. საჩუქარს ვიდებენ ჯიბეში. დიდი მადლობა. აბა 10 დეკემბერს. დიდი მადლობა. ფილარმონიის დიდ დარბაზში, საკონცერტო დარბაზში. ერთად უნდა ვიყოთ. და ძალიან მაგარი, აი როგორც ყოველთვის ისეთი უნდა იყოს წარმატება. არც მეტი არც ნაკლები. ერთად უნდა ვიყოთ. მადლობა. ვარსკვლავური დუეტის წარმოდგენია ავეჯის სახლი ნიტა.